10 წელი საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამის ამოქმედებიდან 7 მილიარდი ლარით დაფინანსებული 11 მილიონი სამედიცინო შემთხვევა. მოქალაქეების მიერ 6 მილიარდ ლარზე მეტი დაზოგილი თანხა და 3 მილიონი ადამიანი, რომელთაც სახელმწიფო ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საჭიროებები დაუფინანსა. Საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსახლეობის 95% სარგებლობს. ჯანდაცვის სექტორისათვის გამოყოფილი ბიუჯეტი წელს უკვე მილიარდ 450 მილიონს აღწევს. 2023 წელსაც ჯანდაცვა სახელმწიფოს პრიორიტეტია. ნუსა ტრაპაიძე შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში. 30 წლის მუსიკოს, რომელსაც სმენის მეოთხე ხარისხის დაზიანება აქვს, იმპლანტირებული სასმენი აპარატის მეშვეობით ისევ ესმის. Კარგად მესმის. Კარგად მესმის. ი ძალიან კარგად მესმის. თანდაყოლილი გულის მანკით დაიბადა თეკლა. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მას ოპერაცია დაუფინანსდა. ახლა ზუსტად ისეთივე ჯანმრთელია, როგორც მისი თანატოლები. ასეთი ისტორიები ასობით ათასია. 10 წლის განმავლობაში საყოველთაო ჯანდაცვამ უამრავ ადამიანს ახალი სიცოცხლე აჩუქა. ჩემ შვილებს, ბაჩას და ალექსანდრეს აქვს სპინალურ კუნთოვანი ატროფია, იშვიათი დაავადება. სახელმწიფო გვიფინანსებს ძალიან ძვირად ხერებულ მედიკამენტს, რომელიც ერთი ფლაკონი დაახლოებით 4000 დოლარს შეადგენს, და ჩემ შვილებს ჭირდება თვეში 6 ბოთლი. სიკვდილის რისკის ქვეშ ვიყავი. Noi am სახელმწიფო ფინანსებით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში შევიდა ამ მაღალტექნოლოგიური აპარატის ჩადგმა მხართან აქ მარცხენა მხარეს, რომელმაც საშუალება მომცა, რომ უკვე იმედიანა თავარ. პროგრამა, რომელმაც ადამიანები მძიმე დიაგნოზების განიხსნა, დღეს 10 წლის გახდა. ჯანდაცვა, რომ ხელმისაწვდომობას და მაღალ ხარისხს ნიშნავს, ეს იყო დღეს პრემიერ-მინისტრის მთავარი სათქმელი. ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა ისიც, რომ სამედიცინო სერვისები 2023 წელს კიდევ უფრო დაიხვეწება და ისიც, რომ 2012 წლამდე ეს სიკეთეები მოსახლეობის უდიდესი ნაწილისთვის მიუწვდომელი იყო. როცა ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი, ჩვენი პარტიის დამფუძნებელი, გამოვიდა ინიციატივით და მისი გადაწყვეტილებით ჩვენ დავიწყეთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დაფინანსება. დღეს გვაქვს რადიკალურად შეცვლილი მდგომარეობა. 10 წლის განმავლობაში სახელმწიფომ 7 მილიარდი ლარი დააფინანსა პროგრამები. ამით რეალურად ჩვენ გარდამტეხი ცვლილებები შევიტანეთ ამ სექტორში. შედარებისთვის მინდა გითხრათ, რომ თუ მანამდე სამედიცინო დახმარების მიღების უფლება ჰქონდა მოსახლეობის მხოლოდ 40%, დღეს ეს მაჩვენებელი გაიზარდა 94%-ამდე. პროგრამის 10-წლიანი მუშაობის შეჯამებისას პრემიერმა ვრცლად ისაუბრა დაავადებათა პრევენციულ პროგრამებზე, ანუ იმ სამედიცინო სერვისებზე, რომელთა მეშვეობითაც სიკვდილის განაჩენს ათასობით მოქალაქემ თავი დააღწია. 2012 წლამდე არ არსებობდა პრაქტიკულად პრევენციული პროგრამები, წარმოუდგენელი იყო იგივე ცეჰეპატის მკურნალობა, კიბოსაწინააღმდეგო მედიკამენტების მიღების შესაძლებლობა მხოლოდ ერთეულ პაციენტებს, ისიც კერძო დაფინანსებით ჰქონდათ, და ძალიან ბევრი გამოწვევა არსებობდა ამ სექტორში. ჩვენს მოქალაქეებს, ყველას გარეთ მოიხსენებათ, უწევდათ საკუთარი სახლის, ავტომობილის გაყიდვა იმისთვის, რომ ელემენტარული ჯანდაცვის სერვისი მიეღო. ასევე მინდა რამდენიმე სიტყვით მოგახსენოთ ცეჰეპატის ელიმინაციის პროგრამის თაობაზე, რომელიც ასევე ბატონი ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით, მის გაწყვეტილებით დაიწყო. ეს პროგრამაც შეიძლება ითქვას იყო რევოლუციური. შედეგები არის თვალსაჩინო. თითო პაციენტს, მოქალაქეს ამ პროგრამით მკურნალობა დაუჯდებოდა 125000 ლარი. პროგრამის ფარგლებში ჯამში 80000-ზე მეტმა პაციენტმა იმკურნალა და პროგრამის ღირებულება 3.5 მილიარდ ლარზე მეტი. Ambițiurile samomavlo gegmat isebe rogorc biudjeti 2023 წელს კონკრეტულად ამ პროგრამისთვის 880 მილიონი ლარი განისაზღვრა. ზოგადად ჯანდაცვის პროექტებისთვის კი 1 მილიარდ 450 მილიონი ლარი გამოიყო. ერთ-ერთ პრიორიტეტად რჩება მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა, რაც პირდაპირ კავშირშია რეფორმასთან, რომელიც უზრუნველყოფს წამლებზე რეფერენტული ფასების დაწესებას. Medicamentele ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით კი დაუნერგეთ მნიშვნელოვანი რეფორმა და 1000-ზე მეტ ქრონიკულ და ონკოლოგიურ მედიკამენტზე უკვე რეფერენტული ფასებია დაწესებული. შედეგად ეს არის ის მაქსიმალური ზღვარი, რომ
რომელზე მაღალ ფასადაც 2023 წლიდან წამლების რეალიზაცია იკრძალა. Ამ რეფორმის მიზანი კი კეთილსინდისიერი მარკეტინგის უზრუნველყოფა და წამლების ღირებულების საშუალოდ 40%-ით შემცირება. დღეს აღინიშნა ისიც, რომ პროგრამის ეფექტიანობის გაზრდისთვის ჯანდაცვის სექტორში დასაქმებულთათვის დაწესდა ანაზღაურების მინიმალური ზღვარი. Შედეგად 900.000-მდე ექიმსა და 8000-ზე მეტ ექთანს ხელფასი გაეზარდა. Nu se trapa idze guerteva, pirda pirdeterši, nu se musahle obaze morgebuli jandacui sistema, este citrom saham cipos, gatshade bulimi martuleba, ravitareba amputhida, ra infrastructurului proiecte bia dagegmili. Levan, sakal tau jandacui programi samușa obidan maleve, sa medicina servisa bisharis, ca izarda. Clinica pširom lebi slebia programa șerian chartuli, gaum jobesta infrastructura, ca damzades personali, deși de legat cu ecanam migo, musahle obaze morgebuli jandacui sistema. Asta se obrobe între sikime birom, ta paciente, bat sa medicina servisa bi, saham cipo da finanse bisharge, upasod da magali haris hitmires. Ne armovat gen de data bașta darks, ta amași talien didi nahtomi guaus. Ყველა მაჩვენებელი, რომელიც არის ამის ინდიკატორები, პრაქტიკულად გაუმჯობესებულია. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა, რომ კლინიკები ძალიან განვითარდნენ. Დახარჯული თანხის პრაქტიკულად 97% იქნა მიღებული უკან. Გაიზარდა კონკურენცია და შესაბამისად ამაღლა სამედიცინო სერვისის დონე. Ამ კონკურენციაში პირველ რიგში მოიგო საყოველთაო პროგრამა ნამდვილად იყო მიღწევა, იმიტომ რომ სახელმწიფოს დანახარჯის გაზდა ჯანდაცვაში ეს არის მნიშვნელოვანი. 2013 წლიდან სახელმწიფოს დანახარჯი მნიშვნელოვნად გაიზარდა. Თუმცა მე ვიტყოდი, რომ იგი არ არის ჯერ კიდევ იმ ნიშნულზე მისული, რომელიც საკმარისად ადეკვატური არის და შემდგომი ზრდა აუცილებელია იმისთვის, რომ უფრო მეტი ფინანსური დაცულობა შევთავაზოთ ჩვენს მოსახლეობას. Ჯანდაცვის სისტემის მოწესრიგება 2023 წლის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად რჩება, მათ შორის სახელმწიფო ბალანზე არსებული კლინიკების მოდერნიზება. Მათ შორის თბილისის რესპუბლიკური საავადმყოფოც, რომლის რეაბილიტაციაზეც უწყება კონკრეტულ გეგმას, უახლოეს მომავალში წარადგენს. ხაზგასმით ითქვა ისიც, რომ კლინიკა მისამართს არ შეიცვლის და რომ სამსახურს შეინარჩუნებს ყველა ის ექიმი, რომელიც დღეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში მუშაობს. Მადლობა ნუცა, ეს ნუცა ტრაპაიძე იყო.